91 წლის ასაკში გარდაეცვალა თეატრისა და კინოს მსახიობი საქართველოს დამსახურებული არტისტი ნუგზარ შარია. ინფორმაცია შემოკვეთებითი კავშირი საქართველოს თეატრალური საზოგადოება ავრცელებს. ნუგზარ შარია არაერთი კინოროლით იყო ცნობილი, მათ შორის ხევისბერი გოჩა, ბალიასტომი, აბესალომ და ეთერი ენგურის ნაპირებზე. 1970 წელს ნუგზარ შარია კუბაში გაემგზავრა და საბჭოთა კავშირში აღარ დაბრუნდა, შემდეგ პარიზში პოლიტიკური თავშესაფარი ითხოვა და მალე რადიო თავისუფლების პარიზის განყოფილებაში დაიწყო მუშაობა. 1971 წელს ის ნიუ-იორკში გადავიდა და ამერიკის ღმაში გააგრძელა მუშაობა. ასევე ლექციებს კითხულობდა კინორეჟისურაში ნიუ-იორკსა და კოლუმბიის უნივერსიტეტებში. სამძიმრის წერილს ავცერებს საქართველოს პრემიერი. ღრმა წუხარებას გამოთქვამ საქართველოს დამსახურებული არტისტის ნუგზარ შარიას გარდაცვალების გამო. ბატონმა ნუგზარმა არაერთი დაუვიწყარი როლი შეაყვარა თავი ქართულ მაყურებელს. იგი გამორჩეულ ფიგურად დარჩება ქართული კინოხელოვნების ისტორიაში. გულწრფელ სამძიმარს და თანადგომას უცხადებ ბატონი ნუგზარის ოჯახს, მეგობრებსა და ახლობლებს. ძერს ირაკლი ღარიბაშვილი.